ხუთშაბათს 22 საათზე. ერთი ჭიქა ნატურალური წითელი მშრალი ღვინო უდრის 1 საათი დარბაზში ვარჯიშს. მხოლოდ წითელი ღვინო თუ თეთრი? ჯერმანრო ხალხებო მოიგო. აი 300-იანი ფერი მოუხდიათ, ვინო? შარშანდელი. ერთი ქალი შემიყვარდა. ჩემი გულიც გადარია. რა ხომ არ უბერავთ რას მღერით? მოკლე კაბა დაინახეთ, აი ცეტდი. არ მანქანებში მისმენენ, ამ ბოღმაზე რო არიან, მაშინ არ როცა ტირიან, მაშინ მისმენენ, არ როცა ქეიფობენ, ან კიდე ლოკიში რო წვანან მაშინ. შენ შესნაპირზე გამომიყვანაო. რამე ხო არ გწყით რო გელაპარაკე? არა, როგორ შეგენაცვალე. არ არის აი მილიონ კაცს გავატან კარს, გავატან კარს. მხოლოდ შენ პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.